65 წლის მებაღე კოშინთერა სენოკარდიისთვის დამახასიათებელი ტკივილით. ადრე ამის გამო არ უმკურნალია. დაგვეხმარება თუ არა ელექტროკარდიოგრამა დიაგნოზის დასმასა და მკურნალობის შერჩევაში. ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი სიტუაცია, ხედავთ რომ პეკბილი არცეთ განხრაში არ გვაქვს. დამისასვლელად შეიმჩნევა იზოლირებული ხაზის მცირე ტალღოვნება, მცირე ვიბრირება გარკვეულ განხრებში. ავეებში, ავეილში, ვებირვერში, ავეილში, ნუ ყველგან და სხვადასხვა სიდიდის ერერ ინტერვალები. ეს იმაზე მეტყველებს, რომ პაციენტს აქვს წინაგულების ფიბრილაცია, ანუ მოცემული არითმია. ბარკუჭების შეკუმშვის სიხშირე ამ ინტერვალებზე დარტყმობით ზოგან 50 წუთში, ზოგან 70. 50-დან 70-მდე. გულის ერთული ხერცი, როგორც ხედავთ, არის ნორმალური, გვაქვს დომინანტური ერგბილები პირველ, მეორე, მესამე განხრებში. ხედავთ, რომ ეს ერგბილი არ გვაქვს ვებირვერში, ვემეორეში, ცირე და გამოხატული თითქმის არ ჩანს ვემესამეში. ვემეოთხეში ნორმალური ამპლიტუდისაა. როგორც გახსოვთ, ვეპირველიდან ვემეოთხისკენ ერგბილის ამპლიტუდა ნორმაში უნდა იზრდებოდეს. თუმცა ეს სურათი აქ არ გვაქვს. საერთოდ, როცა დახედავთ და ნახავთ, რომ ვემესამე განხრაში ერგბილს არასაკმარისი პროგრესია აქვს, ან ცირე და გამოხატული, ამან უნდა გაფიქროთ იმაზე, რომ გადაღების მომენტში ეს ელექტროდები გულმკერდზე არასდროს იყო განთავსებული. თქვენ განმეორებით უნდა გადაიღოთ ელექტროკარდიოგრამა და თუ იგივე სურათს მიიღეთ, მაშინ უნდა იფიქროთ, რომ ამ პაციენტს აქვს მიოკარდიუმის წინაკედლის ძველი ინფარქტი. სხვა მხრივ, ეს სეგმენტები და ტკბილები ნორმალურია. არ აღნიშნავს და მინდა თქვა, რომ მართალია ერერ ინტერვალები აქ სხვადასხვა სიდიდისა, 50-დან 70-მდე გამოდის ბარკუჭების შეკუმშვის სიხშირე, ანუ მისაღებ დიაპაზონშია, მიუხედავად იმისა, რომ ამ პაციენტს არ უმკურნალია მოცემული არითმიის გამო. რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა გამოვიცოთ ყველა ის მიზეზი, რაც შეიძლება იყოს მოცემული არითმიის განმაპირობებელი. რა თქმა უნდა, ტესტი ფიზიკური დატვირთვით აგვეხმარებოდა ასევე იმის გარკვევაში, ეს ტკივილი გულმკერდის არეში არის თუ არა ნამდვილი სტენოკარდიული ხასიათის, თუ არასტენოკარდიული გენეზისა. და ასევე ბარკუჭების შეკუმშვის სიხშირე ფიზიკური დატვირთვის დროს დარჩებოდა ისევ მისაღებ დიაპაზონში, თუ გაიზრდებოდა რადიკალურად. და თქვენ სახით შეიძლება ითქვას, რომ ამ ელექტროკარდიოგრამაზე ნაჩვენებია მოცემული არითმია და სავარაუდოდ მიოკარდიუმის წინაკედლის ძველი ინფარქტი.